გამარჯობა მეგობრებო. დღეს ვისაუბრებ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო თემაზე, ზოგადად ქრისტიანობის ესე მიმოხილვას გავაკეთებთ. რისგან შედგება ქრისტიანობა, აგერ არის ჩვენი დღევანდელი საუბრის შინაარსი. მართლმადიდებელი ქრისტიანობის არსი და მიზანი, რამდენი ნაწილისგან შედგება მართლმადიდებლობა, საიდუმლოებები, მართლმადიდებლობა და მისი მნიშვნელობა, ზოგადად ქრისტიანული მორალის მნიშვნელობა და ზოგადად რა არის სიკეთე, რა არის ბოროტება, ასეთი შემაჯამებელი სლაიდი გვექნება. მართლმადიდებელი ქრისტიანობის არსი და მიზანი ბევრმა არ იცის ეს და არა მარტო არათუ ბევრმა ქრისტიანმა არ იცის, ბევრმა მოძღვარმაც კი არ იცის ახლა ეს რასაც ვიტყვი, ამ ფორმით, რა ფორმითაც ვიტყვი. ქრისტიანობის ერთადერთი დანიშნულება არის ადამიანის დეიფიკაცია. ანუ გაღმრთო. მთელი არსი ქრისტე ღმერთის, იესო ქრისტეს ადამიანად მოსული ღმერთის ცხოვრების, დაბადების, ზოგადად გადაწყვეტილების დაბადების მოსვლის ამ ქვეყანაზე, თვითონ შემოქმედის, ხო? შემოქმედის განკაცების, მისი ცხოვრების, მისი ყველაფრის რაც გააკეთა, როგორც გააკეთა, რა ევნო და ასე შემდეგ, ბოლოს ვთქვათ, მისცა უფლება რომ მოეკლათ, შემდეგ აღდგა და ამარცხა სიკვდილი ამ აღდგაზეც ერთადერთი მისია ქონდა. ის რომ ჯერ პირველად თავისი ადამიანური ბუნება განეღმრთო, ანუ მიიღწია დეიფიკაციისთვის, შემდეგ მოეცა ჩვენთვის ინსტრუმენტები ამ დეიფიკაციისთვის. მოდით განვიხილოთ ეს ყველაფერი. ანუ რას ნიშნავს დეიფიკაცია? დეიფიკაცია არის მოქმედებათა, ესეთი ადამიანის მოქმედებათა ერთობლიობა, ადამიანის მე თქვენი მოქმედებები, რომლებიც სინერგიაშია ღვთისნებასთან და ამის მეშვეობით მოიხვეჭს სულიწმინდის მადლს. სულიწმინდა მოგეხსენებათ არის ეკლესიის და ასე ვთქვათ ეკლესიაში არსებული ყოვლადწმინდა სამების მესამე იპოსტასი, აღდგომიდან 50 დღეს, ეს უთმოფენობას რო ეძახით, მაგ დღეს გადმოვიდა ადამიანებზე, დარჩა ადამიანებთან და ყველა იმ ადამიანთან, რომლებმაც მოციქულებზე გულისხმო, რომლებმაც წაიღეს ეს მადლი სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის საქართველოში ძალიან გაგვიმართლა. და ეს უნდა მოვიხვეჭოთ ეს მადლი ჩვენ, რაღაცები უნდა ვაკეთოთ და გეტყვირეები, და შემდეგ ეს უნდა შევინარჩუნოთ, რომ მადლი შეიძლება მოგეცეს და გქონდეს, მაგრამ შეიძლება ასევე დაკარგო. ანუ უნდა შევინარჩუნოთ. აი ეს არის მთელი ქრისტიანობის არსი და მიზანი. თუ ეს გვექნება, ჩვენ ვემსგავსებით ქრისტეს. გავაგრძელებთ. რამდენი ნაწილისგან შედგება მართლმადიდებლობა? მართლმადიდებლობა შედგება ორი ნაწილისგან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გესმოდეთ. ასე არსობრივად შედგება ორი ნაწილისგან. ეს არის ორივე ეს ნაწილი ემსახურება ჩვენს გაღმრთობას. ყველაფერი ქრისტიანობაში, ეკლესიაში ემსახურება გაღმრთობას. რა არის პირველი ნაწილი? პირველი ნაწილი არის საეკლესიო საიდუმლოებებში მონაწილეობა. რა არის საეკლესიო საიდუმლოებები? ამ ასე ვთქვათ ქმედებებს, ეს არის ისეთი ქმედებები საეკლესიო, რომლის დროსაც მოქმედებს არა მღვდელი, არა ადამიანი, არამედ მოქმედებს სულიწმინდა, ანუ ღმერთი უფალი მოქმედებს თავისი მადლის მეშვეობით. მადლი რა არის, კარგად გესმოდეთ? მადლი არის ძალა, ხელთუქმნელი ენერგია, სახთო ენერგია, რომელიც ემსახურება ჩვენს გაღმრთობას. რა მოქმედებებში მუშაობს ეს ენერგია? ეს მოქმედებებია ნათლობა, ანუ ადამიანო ინათლება, ეძლევა. ძალიან დიდი რაოდენობის ეს ენერგია და ხდება, ანუ გაჯერება მთელი სულის, ანუ ესეც უნდა გესმოდეთ, რომ ადამიანის სული შედგება ორი ნაწილისგან. ეს არის მშვინვიერი სული და სპირიტუალური სული. ანუ უყურეთ, მშვინვიერი სული, აი რუსულში არის ორი სიტყვა და თქვა სხვა შორის ინგლისურში არის ორი სიტყვა. აი რუსულში არის დუშა და დუხ. რატო უნდა სულს ორი სიტყვა, ხო? დუშა არის იგივე რაც ინგლისურად soul, არის შვინვიერი ნაწილი ჩვენი სულის. ეს არის ჩვენი ემოციები, ჩვენი ასე ვთქვათ ემოციები, ზოგადად ემოციური არსება რაც არის, გრძნობები,
გრძნობითი რაღაცეები, ყველაფერი მშვენიერია, მაგრამ არის სპირიტუალური ნაწილი, პიროვნული ნაწილი, რომელიც არის მაგალითად ისეთი სიძლიერის ნაწილები, როგორიც არის მაგალითად შემოქმედებითობა, ნება. მარტო ჩვენ გვაქვს ხო ცხოველები არიან მშვენიერები, მათაც თათაც აქვთ სული მშვენიერები, არსებობს სპირიტუალური არსებები, ჩვენ ვართ მხოლოდ ამ სამყაროში და აი სპირიტუალური არსებები, ანუ შემოქმედებითობა, თქვა თავისუფალი ნება, ინტელექტი, სულიერი ძალები, ხო, რაც აგვაქვს, ეს ყველაფერი არის სულის მეორე ნაწილი. და ხა რაზეც რატო საუბრობ, მაგრამ ეცი აი ნათლობის დროს მაგალითად სპირიტუალური ნაწილი ეძლევა ძალიან ბევრი ენერგია. ამ ენერგიას ეძახიან მადლს და ის ეხმარება დაიბრუნოს ადამიანმა, ანუ ქრისტიანობის ქრისტე ღმერთს დაემსგავსოს, ანუ რაც ქრისტემ ასე ვთქვათ იყო, იმას მიუახლოვდეს. ნათლობის დროს ძალიან უახლოვდება ქრისტეს. ასევე ნათლობის დროს მეორე საიდუმლოც აღესრულება, რასაც მირონცხება ქვია და ესეთი სიტყვებს ამბობს მღვდელი. ძალიან საინტერესოა. ენიჭება ბეჭედი სულისა წმინდისა. ნახე, ბეჭედს გვანიჭებს ღმერთი, აი დაბეჭდილები ვართ სული წმინდით. რა არის სული ღმერთით, ანუ ღმერთის განწმენდილობის ნიშანია შენი და აქაც ძალიან დიდი მადლი შემოდის. აი, არ ვიცი, გიგრძნიათ თუ არა, უზარმაზარი ენერგია შედის ადამიანში ნათლობის დროს და მეჯვარეებიც კი ბოდიში ნათლიებიც კი გრძნობენ ამ ამბავს. შემდეგი საიდუმლო არის აღსარება. აღსარება არის ზოგადად ყველა ეს საიდუმლო აღსარებას იარება ხელდასხმა, ზეთისხება, წყალკუთხება და აქ ასე ვთქვათ არის ქორწინება აუცილებლად ჩასამატებელი. ყველა ეს საიდუმლოებები ემსახურება ერთ და იგივე რამეს: ჩვენს განწმენდას სული წმინდის მადლით. აი როგორც იბანაო და ბანაობის სხვადასხვა ვარიანტი არსებობს, მაგალითად საპნის გარეშე, როცა სხვადასხვა ვთქვათ სხვა საშუალებებით განწმენდა, განიწმინდო, ხო? ხორციელად, ამ შემთხვევაში ფიზიკურად. ეს ინსტრუმენტები არის ღმერთისგან მოცემული, იესო ქრისტეს ძალის სხმევით მოცემული, სულიწმინდის ასე ვთქვათ, მოქმედებით ჩვენი სპირიტუალური, არამშვინვიერი, არამედ სპირიტუალური განწმენდა. აი, მშვინვიერი ნაწილი, ფსიქოსომატური ნაწილი, ფსიქიკური ნაწილი, არის მშვინვიერი ნაწილი. ქრისტე არ ეხება ჩვენს ფსიქიკას, იგი არ ეხება ჩვენს რაღაც ემოციურ ნაწილს, იგი ზემოქმედებს სპირიტზე, ზემოქმედებს, აი, spirit, ინგლისური სიტყვა, დუხ. ხდა, ანუ სვიტოი დუხ, სული წმინდა. დუხ და არა დუშა ზემოქმედებს ჩვენს სულზე, ანუ ჩვენს სპირიტზე, ჩვენს დუხზე და ცვლის მას მისივე ძალით და მადლით. მინდა აღვნიშნო, რომ ეს საიდუმლო დაცემულია იესო ქრისტეს მიერ და მოციქულების გავლით და ხელდასხმით უკვე აღვნიშნე ეს გადმოგვეცემა და 2000 წელია ეპისკოპოსების გავლით უწყვეტი ჯაჭვით მოდის ჩმოვიდა ჩვენამდე. ანუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ეპისკოპოსებს და მღვდლებს. ეს საიდუმლოებები, ანუ ფაქტურად ყველა საიდუმლო ინსტრუმენტად ღმერთი იყენებს მღვდელს ხალხო. მიუხედავად იმისა, ეს მღვდელი განათლებულია, გაუნათლებელია, რაღაცა ინსტრუმენტი არის მღვდელი, მხოლოდ მისი გავლით შემოდის ეს ენერგია ჩვეულებრივ ადამიანში. მასშიც გაივლის და ჩვენშიც გადმოდის. აი, ხელდასხმა რო წერია, ნახეთ, აქ წერია ხელდასხმა. აი, ხელდასხმა არის, ეს ხელებს ადებენ და ეს ენერგია გადადის, ეს ენერგია, ანუ ეს მადლი, ძალა გადადის ხელდასხმით ადამიანზე და ამას გრძნობს ყოველი ადამიანი, რომელიც მაგალითად აღსარებას აპარებს და ეზიარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რამდენი ნაწილიდან შედგება ვიკითხე და პირველი ნაწილი უკვე გავიარეთ. ანუ მოდი შევაჭაროთ. პირველი ნაწილი არის 50% დაახლოებით ჩვენი გაღმრთობის, ანუ ჩვენი დეიფიკაციის, ანუ თეოსისსაც უწოდებენ ამას ვერძლები, ჩვენი თეოსისის დეიფიკაციის, ანუ გაღმრთობის პირველი ნაწილი არის და უმნიშვნელო მის გარეშეც ვერანაირად ვერ ვიქნებით ქრისტიანები და უბრალოდ ქრისტეს დაუკარგავთ თელ ამაქს ჩვენ ჩვენზე ზრუნვის, ეს არის
მონაწილეობა საეკლესიო საიდუმლოებში, რაც უფრო ხშირად ვიმონაწილეობთ, მით უფრო ხშირად ვიბანავებთ. ანუ აი რამდენჯერ კითხულობენ ხოლმე, რამდენ ხანში ერთხელ უნდა ეს თქვა სახსარება ადამიანს? ბრავი, რამდენ ხანში ერთხელ უნდა იბანაოს ადამიანს? როცა დაჭუჭყიანდება, ყველაზე მეტი მაშინ სჭირდება განწმენდა. აქედან გამომდინარე, სჭირდება აღსარება, როგორც რა ვიცი, წყალი იმას, ვინც ჭუჭყიანია, ხო რა, რამდენ ხანში ერთხელ უნდა იბანაო, შენ თუ გადაწყვეტე რა. გავაგრძელოთ. მორალი. ქრისტიანული მორალი არის მეორე 50% ქრისტიანობის მართლმადიდებლობის. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ თუ ჩვენ მივიღეთ სულიწმიდის წმინდის მადლი, ჩვენ ხოლმე თქვით, რომ უნდა შევინარჩუნოთ იგი, არ უნდა დავკარგოთ. აი რომ შევინარჩუნოთ და მით უმეტეს მარტო უნდა შევინარჩუნოთ, უნდა გავამრავლოთ ჩვენში. მორალი გვეხმარება აი ამის გაკეთებაში. ანუ ეს არის ის ქცევის კოდექსი საზოგადოებაში, რომელიც გვანარჩუნებინებს მადლს, სულიწმიდის მადლს. აი მაგალითად, თუ ათმცნები, მაგალითად, ანუ თუ რაღაც მოიპარავ, არ შეიძლება რომ არ გაჭუჭყიანდე შენი სპირიტი, ანუ შენი უზენაესი სული, არამშვინვიერი სული. იჭუჭყე, აი როგორ რაღაც ჭუჭყია ცოდვა, ყველა ცოდვა, აი ათმცნებაში რა წერია, ხო, იქ დაწყებული პირველიდან მეათემდე და ზოგადად ქრისტიანულ კულტურაში, აი რა არის ქრისტიანულ კულტურაში, მთლიანად სოფლიოში გავრცელებული და რაც ითვლება ზნეობრივად გამართულად, ღირებულად, ზნეობრივად. აი ეს ყველაფერი არის შემანარჩუნებელი საზოგადოებისთვის მადლის და წყალობის, რომელიც გადმოდის უჯრედულ, ასე ვთქვათ, დონეზე, კვანტურ დონეზე შეიძლება ითქვას. ადამიანზე და ის უნარჩუნდება მას. და როდესაც ადამიანი იხსნება ზნეობრივად, იგი კარგავს ამ ენერგიას. და ფორთოში თუ ჩვენ ყველა ვკარგავთ ამას, ჩვენ ყველა ცოდვილები ვართ, ჩვენ ყველა ცოდვები გვაქვს, ჩვენ ყველა ზნეობრივად არასრულყოფილები ვართ, დაცემული ბუნებისები ვართ, ამიტომ ხშირი აღსარება, ხშირი ზიარება, რომ უდმივად ბანაობა, აი უდმივად უნდა იბანაო. არც იმან შეგაშინოთ, რომ რაღაცა რა აზრი აქვს ხო აღსარებას კიდე ჩავიდნენ ამ ცოდოს. ეს იგივე ლოგიკაა, რომ თქვა, რომ რა აზრი აქვს ბანაობას, ისევ გავჭუჭყიანდე. ო, გაჭუჭყიანდე ძალი და იბანავე რა. რა არ ასქვია. ყოველთვის უნდა იბანაო, როცა გაჭუჭყიანდები და გაჭუჭყიანდები აუცილებლად. მაგრამ უნდა არჩევდე ჭუჭყსა და სიწმინდეს. აი ეს არის მთავარი. გავგრძელო. საიდუმლოების მნიშვნელობა. ბევრი ვისაუბრე, ამაზე უბრალოდ წავიკითხავ. საიდუმლოები, ანუ საკრამენტები შენი გაღმრთობისთვისაა. მაშინ მონაწილეობით შენ მოგეცემა სულიწმინდის მადლი და იწმინდები სპირიტუალურ დონეზე და ემსგავსები ქრისტეს. რაც უფრო ხშირად იტყვი ახსარებას და ეზიარები, მით უფრო წარმატებული იქნები შენი განწმენდისა და გაღრთობის საქმეში. ასევე ხშირად იცხედე ზეთი, ასევე სულიწმინდის მადლის ეს და იგი ბოლომდე გაგწმენს. აი ეს რა მნიშვნელობა აქვს? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აღსარება და ზიარება, ზიარებას დიდი გამწმენდი არცეთი არ არის, მაგრამ აღსარების დროს მაგალითად ის ჭუჭყი, რომელიც ჩვენ გვახსოვს და იდენტიფიცირება მოახდინეთ აი ამ ჭუჭყის ცოდვის, ის იმისგან განიწმინდება ადამიანის სულიწმინდე, ღვთლის გავლით სულიწმინდის მოქმედებით. მაგრამ ბევრი რამე არ გვახსოვს, ბევრის იდენტიფიცირება ვერ მოახდინეთ, ამიტომ ზეთის წხება სრულიად იმას, რაც არ გვახსოვს, რაც იდენტიფიცირება ვერ მოახდინეთ, სრულიად გვწმინდავს. არსებობს სულიწმინდის მადლის მოხვეჭის სხვა მნიშვნელოვანი საშუალებებიც. მოდი ჩამოთვალოთ. პირველი, ჩუმად დაეხმარე შეჭირებულ ადამიანს, რითიც შეგიძლია. დიახ, სრულიად განსაკუთრებული მადლი მიეცემა იმ ადამიანს, ენერგია მიეცემა იმ ადამიანს, რომელიც ეხმარება შეჭირებულ ადამიანს, რითიც შეუძლია, შეიძლება იყოს როგორც მატერიალურად, ისე არამატერიალურად. რითიც რა, ფული არ აგაქვს, არ აქვს, გაუღიმე მას. მოეფერე მას, სიყვარული აჩუქე შეჭირებულ ადამიანს, სიტყვა აჩუქე. ბევრად მეტ მადლს მიიღე. და რა თორია, არ დააყვედრო ეს იმას, ოდესმე და არც არავის არ უთხრა ეს, ანუ არ გააკეთო ეს ამგარებით, ხო? მეორე, კვეთაში მოახსენებინე შენი მიცვალებულები და ახლობლები. კვეთა არის წირვის, ანუ მოქმედების განსაკუთრებული მომენტი, როდესაც დაკვეთენ ტარიქს და მოიხსენიებენ ყველა მიცვალებულს სოფლიოში. მაგრამ განსაკუთრებით ამბობენ იმათ სახელებს, რომელიც შემოუვა საკურთხეველში ადამიანს წირვის დროს. მიცვალებულებს
ამით ძალიან ვეხმარებით, იმიტომ რომ ეს ენერგია, რომელიც იქ აი ტარიქში იბუდებს, ხო ასე თქვა და შედის, ნაწილი მიეცემა ჩვენს მიცვალებულებს, მიცვალებულის სულებს, ანუ განამშვინვიერს, მშვინვიერი მიწაშია. აი იმ სულიერ ნაწილს, რომელიც არ გარდაიცვალა და გავიდა ამ ქვეყნიდან არამატერიალურ სამყაროში. ლოცვები, ეს კითხვა ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია ერთობლივი ლოცვები, ანუ დაესწრო ლოცვებს, იმიტომ რომ ლოცვის დროს მიიღებ ძალიან დიდ ენერგიას და მადლს. მარხვა, რომელიც არის მზადება და ინსტრუმენტი საიდუმლოებში მონაწილეობისთვის, მარხვა არის ზიარების და აღსარების ნაწილი, იმიტომ რომ აი როდესაც რაშვე ვიცი, ღმერთს ამით რასე მარხული ადამიანი ღმერთს რასე უნდა ვიცი, აი უფალო, მე ეხლა არ ვჭამ რაღაცას, იმიტომ რომ შენ მაჭამო რაღაც. არ ვჭამ ხორცს და თქვა სხვა ცხოველურ საკვებს, იმისათვის რომ შენ მაჭამო შენი სისხლი და ხორცი და მივიღო შენი ენერგია. შემდეგი, თუ შესაძლებლობა გაქვს, არსებობს ღვთისმოქმედების სხვა საშუალებები, როგორიც არის ანაშვიდი, პარაკლისი, სხვადასხვა საჯანმრთელო და ასე შემდეგ, რომელიც ეხმარება ამა თუ იმ ადამიანს. ესეც შენგან გაღებული მოწყალებაა. და ზოგადად მეგობრებს, ახლობლებს და დაეხმაროთ, ერთად გოჩი დაუდგეთ, ძალიან დიდ მადლს იღებს ადამიანი ასეთი მოქმედებით. მშობლების პატივისცემით, მოყვასის ზეზრუნვით. კრისტალური მორალის მნიშვნელობა, გავა შემდეგი თემა, ანუ ნაწილი, ესე იგი ესეთი სულიწმინდის მოხვეჭის ნაწილი დავასრულეთ. ეხლა სულიწმინდის არ დაკარგვის ნაწილზე გადავიდეთ. საიდუმლოებებით მოგვეცემა სულიწმინდის მადლი განსაცმედელად და დეიფიკაციისთვის. თუმცა არის საშიშროება, რომ ეს მადლი დაკარგო. რითი დაკარგო? ცოდვით. რა არის ცოდვა? ცოდვა არის სულიერი ჭუჭყი, რომელიც შეუთავსებელია მადლთან და ხელს უშლის დეიფიკაციას. ცოდვა მადლის საპირისპირო ფენომენია და მადლი ცოდვის საპირისპირო ფენომენია. რაც მეტი გაქვს მადლი, მით ნაკლები გაქვს ცოდვა და რაც მეტი გაქვს ცოდვა, მით ნაკლები გაქვს მადლი. ცოდვები რეებია? ცოდვები ყველა მის ათმცნება, ცოდვები. ათმცნებაში რაც წერია, ის არის ცოდვები. იქ მე იშლება მაგალითად, აი რომ ავიღოთ მაგალითად არი მრუშო, მრუშობა არის ყველანაირი, ასე ვთქვათ, ძირთადად შედის სექსუალური ისინი რა ქვია სექსუალური მიმართულების გადახრები და არაკანონ ესე იწერება ურჯულოებები, ურჯული რა არის, ურჯულია კანონი. არა საღმრთო ურჯული, ან საღთო კანონების სექსუალური მიმართულების საღთო კანონების დარღვა მაგალითად. და ბევრი შეკის, ხო? აღარ დაკონკრეტები იცით. როდი შევაჯამოთ, რა არის სიკეთე და რა არის ბოროტება? ყველაფერი რაც ხელს უწყობს გაღმრთობას და სიწმინდეს და განწმენდას ადამიანის სპირიტის, ანუ სულის, მაღლესი სულის არის სიკეთე. ყველაფერი რაც ხელს უწყობს ცოდვას და ხელს უშლის დეიფიკაციას, ანუ გაღმრთობას არის ბოროტება. აი ეს არის ბოროტება სიკეთე ხალხო. შესაბამისად სიკეთეა ეკლესიური ცხოვრება. ზიარება, აღსარება და სხვა საიდუმლოებში ხსი მონაწილეობა. სიკეთეა ათიმცნებით ცხოვრება, რადგან ის გვინარჩუნებს მადლს და სიწმინდეს. ბოროტებაა ყველაფერს დაკავშირებულია ცოდვასთან. აი ასე უყურებს ქრისტიანი რა კრიტერიუმებით საზღვრავს რა არის სიკეთე და ბოროტება. დანარჩენი ყველაფერი ნეიტრალურია. ჯიპებით სიარული თუ რაღაცეებით, ხო, რაღაცა არ ვიცი, სიმდიდრე, სიმდიდრე არც ბოროტებაა და არც სიკეთე. სიმდრე შეიძლება გადაიქცეს ბოროტებას, იმიტომ რომ ცოდვაში ჩავარდე და შეიძლება გადაიქცეს სიკეთეთ, იმიტომ რომ მადლი მოიხვეჭო. ანუ ყველაფერი დამოკიდებულია ცოდვა მადლზე. დანარჩენი ყველაფერი არის ნეიტრალური. მაგალითად, დანა სიკეთეა თუ ბოროტება? ნეიტრალურია. რადგან დანი ჩემილია დავჭრა პური და მოემსახურო ადამიანს და გაუკეთო, ასე ვთქვათ, ჩემ თავს მოვემსახურო და ადამიანებს მოვემსახურო. ეს სიკეთეა, მადლს მოიხვეჭ, მაგრამ ამავე დანით მე შემიძლია ადამიანს ყელი გამოვჭრა. ეს უკვე ცოდვაა. შესაბამისად, ქვეყნო განსაზღვროთ, რა ნივთებში და გარეგან იმეებში არ არის ცოდვა და მადლი, არამედ ჩვენს ქცევებში. ამიტომ ჩვენ ვეწინააღმდეგებით ცოდვას,
და არა ადამიანს. ჩვენ ვეწინააღმდეგებით ქცევებს და არა პიროვნებებს. რადგან ცოდვა გვაკარგინებს მართს. ალბათ ყურადღებისთვის მეგობრებო და დამიკომენტარეთ თუ არ დაიღალეთ. კარგად ზადებოდეთ.